მოგესალმებით. გიორგი. როგორ გაგვაცნობ თქვენს კომპანიას? კომპანია ცისკარი თავის მომხმარებელს თავაზობს სადღესასწაულო ეფექტებს და ჩვენ ვქმნით დაუვიწყარ ატმოსფეროს ქორწილებში და არა მარტო ქორწილებში, იუბილეზე, კონცერტებსა და სხვადასხვა ღონისძიებებზე. ჩვენი მიზანია, რომ ყველა მომენტი განსაკუთრებულად ემოციური და ეფექტური გავხადოთ. გიორგი ბერიშვილი, კომპანია ცისკარის თანადამფუძნებელი. ძალიან საინტერესოა, ესე იგი ერთგვარი სპეცეფექტები არის და რომელ ეფექტებს გთავაზობთ? ვმუშაობთ ფართო სეგმენტზე, როგორიც არის ფეიერვერკები, მძიმე კვამლი, შადრევნები, ცეცხლოვანი ჩანჩქერი, ლაზერი, კონფეტი და სხვა მრავალი რამ. თითოეულს თავისი განსაკუთრებული ხიბლი აქვს და ივენთის სტილს ვარგებთ ხოლმე. და რატომ ირჩევენ თქვენთან ქორწილის ეფექტებს? ქორწილი არის დღე, როცა ყველაფერი უნიკალური უნდა იყოს, ალბათ ამით მეთანხმებით. რა თქმა უნდა. ეფექტები კი ქმნის მომენტს, რაც ყველაზე მეტად რჩება ფოტოებსა და ვიდეოებში, ასევე იწვევს დამსწრე საზოგადოების გაოცებას. ხოლო ჩვენ მაღალი პასუხისმგებლობით ახალი თანამედროვე აპარატურით ვეხმარებით რაში? ამ ყველაფრის განხორციელებაში. სრულიად გეთანხმებით და ჩნდება კითხვა, რამდენად უსაფრთხოა თქვენი მომსახურება? უსაფრთხოება, რა თქმა უნდა, რომ პრიორიტეტია. ყველა ეფექტი ტარდება შესაბამისი სტანდარტების დაცვით, სპეციალური აპარატურით და პროფესიონალი გადამზადებული თანამშრომლებით. და რით გამოირჩევით სხვა კომპანიებისგან? ხო, საკმაოდ რთული და კარგი კითხვა არის. ვცდილობთ, რომ არ შევჩერდეთ სტანდარტულ ეფექტებზე. ვაკეთებთ კომპოზიციებს, ვაერთიანებთ რამდენიმე ეფექტს ერთად, ვგეგმავთ ხოლმე სცენარებს და ყველა დეტალს უსვამთ ხაზს, რათა ყველაფერი უნიკალური გამოგვივიდეს. ძალიან კარგი და როგორ ხდება თქვენთან მომსახურების შეკვეთა? საკმაოდ მარტივად, კლიენტი გვიკავშირდება, ვუსმენთ მის სურვილებს, ვთავაზობთ იდეებს, ვადგენთ ბიუჯეტს და სცენარს, საბოლოოდ ვქმნით იმ ეფექტს, რომელიც მათ ოცნებას შეესაბამება. რა გრძნობას უტოვებს ეს ეფექტები თქვენს კლიენტებს? ეფექტებს თითქმის ყოველთვის მოყვება ხოლმე სტუმრების მხრიდან გულხურვალე ოვაციები, ხოლო წყვილი იღებს დაუვიწყარ კადრებს და ღონისძიება ყოველთვის ემოციურ მოგონებად იქცევა ხოლმე. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ამომწურავი პასუხებისთვის. მადლობა თქვენ.